თუკი იმ ადამიანების რიცხვს მიეკუთნებით, რომლებისთვისაც შობა ახალი წელი ყველაზე გამორჩეული დღესასწაულია და მისთვის მზადებას ბევრად ადრე იწყებთ, მაშინ გაგახარებთ და გეტყვით, რომ რობი უილიამსი ზრუნავს თქვენს ამაღლებულ სადღესასწაულო განწყობაზე. ახალი კომპოზიცია Merry Christmas Everybody და მასზე გადაღებული ვიდეოკლიპი მართლაც საშობაო განწყობა შეგექმნით. მრავალი ჯილდოს მფლობელ ინგლისელ მუსიკოს პარტნიორობას ჯაზ პოპ მომღერალი, პიანისტი და რადიო წამყვანი ჯეიმი ქალუმი უწევს, რომლის შესრულებაც ყოველთვის გამოირჩევა ექსტრავაგანტულობით. რაც შეეხება ვიდეოს შინაარს, არაფერი განსაკუთრებული, ბევრი ღიმილი, ბიჭების ქარიზმა და არტისტიზმი, რომელიც შობა ახალი წლის განწყობას ჯერ კიდევ ნოემბრის დასაწყისში შეგიქმნით. შეგახსენებთ, რომ რობი უილიამსის საშობაო ალბომ სახელწოდებით „საშობაო ზღაპარი“ უშვებს. ის 22 ნოემბერს გამოვა. Pornogwerdma Pornhub თავისი საძიებო სისტემის სტატისტიკა შეაჯამა და ყველაზე მოთხოვნადი ჰელოვინის პერსონაჟების რეიტინგი გამოაქვეყნა. მომხმარებელთა ყველაზე მოთხოვნადი სექს ფანტაზია ჯოკერი და ჰარლი ქუინის პერსონაჟებია. დანარჩენი ადგილები შუა საუკუნეების სექს დემონებმა, ქალმა კატამ, მასწავლებელმა მედდებმა და თქვენ წარმოიდგინეთ, ჰარი პოტერმაც გადაინაწილეს. Ariana Grande-მ Charlie's Angels-ების remake-ის soundtrack-ების ალბომი გამოუშვა. 11 კომპოზიციისგან შემდგარ ალბომში მასთან ერთად ისეთი ცნობილი მუსიკოსები მონაწილეობენ, როგორებიც არიან Lana Del Rey, Miley Cyrus-ი, Nicki Minaj-ი, Victoria Monet და სხვები. შეგახსენებთ, რომ Ariana Grande ჟურნალმა Time 100 ყველაზე გავლენიან ადამიანს შორის დაასახელა. კინოპრემიერა 11 ნოემბერს გაიმართება.